Igo Gabashvili, ახალი ქართული მხატვრობის ფუძემდებელია, რომელმაც უდიდესი ღვაწლი გასწია ქართული სახვითი ხელოვნების განვითარებაში. Მან საფუძველი ჩაუყარა ქართულ რეალისტურ მხატვრობას და საფუძველი დაუდო ასევე ძალიან ბევრ ჟანრს, განსაკუთრებით პორტრეტულს, ბატალურ ჟანრს, ისტორიულ ჟანრს და ასე შემდეგ. Აღსანიშნავია ისიც, რომ გიგო გაბაშვილი ეწეოდა პედაგოგიურ მოღვაწეობას, ის გახდა ერთ-ერთი დამფუძნებელი თბილისის სამხატვრო აკადემიისა 1922 წელს გიორგი ჩუბინაშვილთან ერთად საქართველოს სამხატვრო აკადემიას წელს 100 წელი უსრულდება 14 მაისს და იყო ამ აკადემიის ერთ-ერთი პირველი პროფესორი, ის ხელმძღვანელობდა ფერწერის კათედრას და მან აღზარდა ძალიან ბევრი ცნობილი ქართველი მხატვარი, მათ შორის აპოლონ ქუთათელაძე, იოსებ შარლემანი, ელენე ახვლედიანი და სხვა. Გიგო გაბაშვილმა მიიღო ძალიან საფუძვლიანი აკადემიური განათლება. Ის ჯერ სწავლობდა პეტერბურგის სამხატვრო აკადემიაში, სადაც ეზიარა ილია რეპინის და რუსი პერედვიჟნიკების ხელოვნებას, ხოლო შემდეგ სწავლა გააგრძელა მუნხენის სამხატვრო აკადემიაში, რომელიც იმ დროისთვის ევროპის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული სამხატვრო სასწავლებელი გახდა. აღსანიშნავია, რომ მიუნხენში ის გაემგზავრა დავით სარაჯიშვილის დაფინანსებით, ისევე როგორც ბევრი სხვა ქართველი მოღვაწე. საინტერესოა ის ფაქტი, რომ მიუნხენის აკადემიაში გაეცნო სიმბოლისტურ მხატვრობას, რომელიც მე-19-მე-20 საუკუნეების მიჯნაზე ძალიან მოდური მიმდინარეობა იყო დასავლეთ ევროპაში და აი ეს ნამუშევრები, რომლებიც 10-ოდე წლის წინ აღმოჩნდა ამირანაშვილის სახელობის ეროვნული მუზეუმის არქივებში და ასევე შესანიშნავი ფოტოგრაფიები გიგო გაბაშვილის მიერ გადაღებული, სრული მოულოდნელობა იყო ქართული საზოგადოებისთვის და სრულიად სხვა რაკურსით დაგვანახა ეს შესანიშნავი მხატვარი. გიგო გაბაშვილი იყო ძალიან ფართო თვალსაჩინო მქონე მხატვარი, ხელოვანი, ძალიან ბევრს მოგზაურობდა ზოგადად, მან მოგზაურა ნეცა და იტალიაში, ნუ კლასიკური ხელოვნების ცენტრები მოინახულა რა თქმა უნდა და გარდა ამისა ის ძალიან ბევრს მოგზაურობდა საქართველოშიც, კერძოდ ფშავ-ხევსურეთში, კახეთში, ახალციხეში და შესაბამისად ყველა აი ამ ადგილას, სადაც ის მოგზაურობდა, მას შესრულებული აქვს ძალიან საინტერესო ნამუშევრები აი ამ კუთხეების ყოფა-ცხოვრებისა და ისტორიის ამსახველი სურათები. განსაკუთრებით საყურადღებოა გიგო გაბაშვილის მოგზაურობა აზიაში, კერძოდ სამარყანსა და ბუხარაში, სადაც მან შეასრულა ძალიან საინტერესო ორიენტალისტური ელფერი დაღბეჭდილი ესეთი ნამუშევრები, სამარყანდის რეგისტანი, სხვადასხვა ბაზრობების ჭრელი, ესეთი ხმაურიანი სამყარო ამოსალური, რომლებიც მისი შემოქმედების ერთ-ერთ საუკეთესო ნიმუშებად ითვლება. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად გიგო გაბაშვილის შემოქმედების აყვავება მის ყველაზე მაღალ წერტილად მიჩნეულია მე-19 საუკუნის ბოლო წლეული და მე-20 საუკუნის დასაწყისი. აღსანიშნავია ისიც, რომ 1936 წელს გიგო გაბაშვილი ჩამოვიდა აჭარაში, მას ჰქონდა სამთავრობო დაკვეთა, შრომის ზეიმი, ესეთი სურათი უნდა დაეხატა მას, რა საკვირველია, სოციალისტური რეალიზმის თემაზე. მან 10 დღე დაყო დაახლოებით ბათუმში, შეასრულა ბათუმის ძალიან საინტერესო ფერწერული ეტიუდები და სამწუხაროდ ის უკვე საკმაოდ მკცოვანი იყო და ციხის ძირში, სადაც ის ცხოვრობდა, სანატორიუმში, სადაც მას უნდა ემუშავა ამ სამთავრობო დაკვეთაზე, მოულოდნელად ის 1936 წელს გარდაიცვალა, მაგრამ ეროვნულ მუზეუმს შემორჩა მისი ბათუმის ფერწერული ეტიუდები. Სწორედ ამ პერიოდს განეკუთვნება ხელოვნების მუზეუმში ექსპონირებული აი ეს შესანიშნავი ნამუშევარი, მოხუცები, რომლებზეც გიგო გაბაშვილისათვის დამახასიათებელი ესეთი ტიპიური პერსონაჟები არიან წარმოდგენილი, ინდივიდუალიზებული, საოცარი რეალისტური აკადემიური მანერით შესრულებული ნამუშევარი გახლავთ, რაც წარმოადგენს ხელოვნების მუზეუმის ერთ-ერთ საუკეთესო ნიმუშს.